Predikatori. Studija Disney-n ვარსკვლავურიომების სერიიდან ახალი თამაში Star Wars Uprising დაანონსა, რომელიც შემოდგომაზე გამოვა და მობილურ მოწყობილობებზეც იქნება გათვლილი. Სიუჟეტის თანახმად, გეიმერებს ანუატის იმპერიის წინააღმდეგ აჯანყების მოწყობა ევალებათ. ისინი საკუთარ პერსონაჟს შექმნიან, რომელსაც უნიკალური შეიარაღება და შესაძლებლობები ექნება. Фракციის კუთვნილებიდან გამომდინარე გმირები შეიძლება იყვნენ კონტრაბანდისტები, თავისუფლებისათვის მებრძოლნი, მონადირეები და განგსტერები. Პროექტის ავტორების თქმით, საწყისი მისიების წარმატებით შესრულების შემდეგ გეიმერებს კოსმოსური ხომალდი გადაეცემათ და ვარსკვლავური ომების კინოვერსიაში არსებულ ლოკაციებს მოევლიან. Rainbow Six. Компания Ubisoft-მა გამოსცა შუტერის ჟანრის თამაშის Rainbow Six Siege-ის ახალი ტრეილერი, სადაც საუბარია ამერიკის ფედერალური გამოძიების ბიუროს რაზმზე. Проектის ავტორების თქმით, ეს რიგით მეორე საინფორმაციო შემეცნებითი სახის ვიდეოა, რომელიც თამაში ინტეგრირებული სხვადასხვა ქვეყნის სპეცრაზმებს მიმოიხილავს. Ამერიკელების შემთხვევაში სპეცდანიშნულების რაზმი 4 წევრისგან შედგება. წინააღმდეგობების გამანადგურებელი Jordan Tracy, მოიერიშე Eliza Cohen, კრიმინალისტი Jack Estrada და ტაქტიკოსი Miles Campbell. Тактикури шутери Rainbow Six Siege, რომლის მთავარი პრინციპი ტერორისტებთან ბრძოლაა, გაყიდვაში შემოდგომაზე გამოჩდება და თავსებადი იქნება Xbox 1-ისა და PlayStation 4-ის კონსოლებთან. Сареклама сагентом Огулвен Мадерма пицца და кино ერთ პროდუქტში გაერთიანა. Проекти ცნობილი ამერიკული რესტორნისათვის Pizza Hut-ისთვის მომზადდა და მისი სახელწოდება Blockbuster Box. Креаторების ჯგუფმა პიცის ისეთი ყუთი შექმნეს, რომლის პროექტორად გადაკეთება მარტივად შეიძლება. Იმისთვის, რომ მომხმარებელმა მსგავსი ყუთით ისარგებლოს, საჭიროა მხოლოდ QR კოდის დასკანირება და აწყობილ ყუთში ნებისმიერი smartphone-ის მოთავსება. Ასე რომ ამის შემდეგ მფლობელს მარტივად შეეძლება ნებისმიერი ვიდეოს პროექტორის საშუალებით ხილვა. Коммуникатори.